შტატების სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის ყოველწლიურ ანგარიში საქართველოს ტრაფიკინგის წინააღმდეგ მებრძოლ ქვეყანათა შორის უმაღლეს კატეგორიაში მოხვდა. ამ საკითხზე იუსტიციის მინისტრის პირველ მოადგილემ თინა ბურჯელიანმა სპეციალური ბრიფინგი გამართა. ჰილარი კლინტონის ანგარიში ნათქვამია, რომ ქვეყანამ ამ მხრივ მნიშვნელოვანი საკანონმდებლო და პრევენციული ზომები განახორციელა, კერძოდ შექმნა მსხვერპლთა თავშესაფარი და პერმანენტულად მიმდინარეობს დაზარალებულთა ფსიქოლოგიური კონსულტაცია. ანგარიში დანაშაულის აღკვეთის შემთხვევებზეც არის გამოხულებული ყურადღება და წერია, რომ 2011 წელს სამართალდამცავმა ორგანოებმა ტრაფიკინგის ფაქტზე 5 დამნაშავე მისცეს პასუხისგებლობაში. ჩვენი ამ წარმატების მიზეზი რამდენიმე ღონისძიების გატარებაში, რამდენიმე პოლიტიკურ მიმართულებაში მდგომარეობს. პირველ რიგში ბუნებრივი არის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გვაქვს, შეიძლება ითქვას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სისხლის სამართლის პოლიტიკა. გასულ წელს 5 ადამიანი იქნა დასჯილი ტრაფიკინგის დანაშაულისთვის. ასევე სახელმწიფომ გაზარდა თავისი ძალისხმევა, მათ შორის ფინანსური რესურსების თვალსაზრისით, ტრაფიკინგის დანაშაულის პრევენციაზე. იზრდება ამ შემთხვევის გამოვლენა, ამ შემთხვევის რეპორტინგი, რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყანამ განახორციელა შესაბამისი ზომები, რაც მსხვერპლს აძლევს, აგდებს იმის იმედში, რომ მის მიმართ ჩადენილი დანაშაული გამოძიებული იქნება, დასჯილი იქნება, ის მიიღებს დახმარებას.